აღნიშნება პოსტტრავმული სტრესული აშლილობა. მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცოტა ხნის წინ ომბუდსმენის კონსილიუმის დასკვნა გახდა ცნობილი. არ არის შატარებული ფსიქოთერაპია, რაც აფერხებს გამოჯანმრთელების პროცესს. ყოველი შემდგომი დღე დაგვიანებულია, აცხადებს ომბუდსმენის ექსპერტთა ჯგუფის წევრი მესამე პრეზიდენტის მდგომარეობაზე. კიდევ რა წერია დასკვნაში, მათ შორის ეტაპირებისა და ეგრეთ წოდებული შუმოკის ეფექტზე, ნინო ვარძელაშვილი გვეტყვის. Так, посттравмული стрессული აშლილობისა და მძიმედ გამოხატული დეპრესიის მიუხედავად, პაციენტს დღემდე არ უტარდება ფსიქოთერაპია. წერია დასკვნაში, რომელიც ცოტა ხნის წინ გახდა. საჯარო ამ დასკვნას აქვს ორი ნაწილი. ერთი პირველი არის მედიისთვის საჯარო, სადაც საუბარია მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, ზოგად მდგომარეობასთან დაკავშირებით. ექიმები, დასკვნა, რომელსაც 9 ექიმი აწერს ხელს, ამბობს, რომ მიხელ სააკაშვილის მკურნალობაში სასწრაფოდ უნდა ჩაერთოს მინიმუმ ორი პროფილის ექიმი, ეს არის ნეიროპათოლოგი და ასევე ფსიქოლოგი, რომელიც დაიწყებს მიხელ სააკაშვილთან მუშაობას, რადგან მას აქვს მძიმედ გამოხატული პოსტტრავმული სტრესული აშლილობა, ისევე როგორც დეპრესია, და როგორც ექიმები ამბობენ, მიხელ სააკაშვილი ხშირად და საკმაოდ მძაფრად იხსენებს გდანის ციხეში გატარებულ პერიოდს, როგორც მოხდა მისი გადაყვანა არაადამიანური მეთოდების გამოყენებით რუსთავიდან გდანის ციხეში. და ასევე მიხელ სააკაშვილი ხშირად იხსენებს იმ სტრესს, რომელიც მან მიიღო გდანის ციხეში ყოფნის დროს, როდესაც პატიმრები ეგრეთ წოდებულ შუმოკებს უწყობდნენ მას და მასზე მძიმედ ფსიქოლოგიურად მოქმედებდა ეს შუმოკები. ასევე ექიმები მიუთითებენ იმას, რომ ამ ეტაპისთვის შესაძლებელია ითქვას, რომ ამ მიმართულებით, ნეიროლოგიური მიმართულებით სააკაშვილს არ უტარდება ადეკვატური მდგომარეობა და ყოველი დღე მისთვის შესაძლებელია იყოს უფრო მძიმე შედეგის მომტანი. ასევე ამბობენ ექიმები, რომ თუ კი არ ჩაერთვება საქმეში და დღესვე უნდა მუშაობდეს, როგორც ისინი ამბობენ, თერაპევტები სააკაშვილთან, თერაპევტები არ ჩაერთვებიან საქმეში, მაშინ შესაძლებელია სახეზე იყოს პაციენტის გაუარესებული მდგომარეობაც. პაციენტის მდგომარეობა ჩება საყურადღებო, გამოხატულია ნეიროლოგიური სიმპტომატიკიდან ჩება გარკვეული პათოლოგია, ზერის პარეზი, წონასწორობის დარღვევა, ზოგადი სისუსტე, ასევე გამოხატულია ანემია, ფსიქიური თვალსაზრისით არის მძიმე დეპრესია, ზომიერი და მძიმემდე დეპრესია და პოსტტრავმული სტრესული აშლილობა ჩვენი მოსაზრებით. სომატური მდგომარეობას რაც შეეხება პაციენტის მდგომარეობას, პაციენტის მკურნალობა მიმდინარეობს და სტაბილურია, თუმცა გვაქვს რაღაც მოსაზრებები, რომელიც ჩვენ დეტალურად გავწერეთ დანარჩში და ეს მოსაზრებები გადაეცემათ მათ ხელზე. რადგან ადამიანს პოსტტრავმული სტრესული აშლილობა აქვს, ეგ იმას გულისხმობს, რომ ეს ტრავმა, სტრესი ზუსტად იქ მიიღო, სადაც პენიტენციურ დაწესებულებაში ყველაზე მეტად დანში, ამიტომ იქ გადაყვანას ჩვენ არ მუჭერთ მხარს. ის მართლაც იხსენებდა სწორედ ამ სტრესს, რასაც შუმოკს უძახიან და სწორედ იმ სტრესს, რაც ფიზიკური დაპირისპირებასთან იყო იქ კავშირში. შუმოკებზე ლაპარაკი თვითონ დაიწყო და მოყვა ძალიან ესეთი, როგორ ვთქვა, ემოციურად შეიცვალა, დაიძაბა და უფრო გაღიზიანდა. ანუ ეს იმის ნიშანია, რომ მისთვის ძალიან ტრამულია ჯერაც ეს მოგონება, ანუ ეს შეეტყო მის ემოციურ მდგომარეობასაც და ასევე აი ბადრაკთან დაკავშირებითაც საკმაოდ ეს ძლიერი ემოციები შეიცვალა მისი. ანუ ყველა ამ ნიშნით ვასკვნით, რომ აი ეს მოგონებები არის ძალიან ტრამული დღემდე მისთვის. იცით რა, მე რა საჭიროება, რა თქმა უნდა, ბევრია, ყველაფერს ჯობია, რომ თავისუფალი იყოს, მაშინ კარგად იქნება ალბათ, სავარაუდოდ, მაგრამ ამ მოცემულებაში, რა თქმა უნდა, მას სასურველია, რომ მოხდეს მკურნალობის შედარებითი ოპტიმიზაცია. 23-ში გადაყვანა ნიშნავს, რომ მას არ მიეწოდება ის სრული კომპლექსური მკურნალობა, რაც მის მდგომარეობისთვის ახლა საჭიროა. ვერ მოახერხებენ ამის გაკეთებას. ექიმები გასცემენ ასევე მკაც რეკომენდაციას მედიკამენტებთან დაკავშირებით, ამბობენ, რომ მიხელ სააკაშვილი იღებს საკმაოდ დიდი რაოდენობის მედიკამენტებს, მათ შორის სახეზეა ერთი ჯგუფის რამდენიმე მედიკამენტის მიღება, მაგალითად ის იღებს 4 ფსიქოტროპულ მედიკამენტს და ექიმები ამბობენ, რომ ეს არის გადაჭარბებული და საჭიროა რომ გადაიხედოს დანიშნულება. ასევე მათი რეკომენდაცია არის, რომ მესამე პრეზიდენტის სრულფასოვნად კვების შესაძლებლობა უნდა არსებობდეს, რადგან მიხელ სააკაშვილი დაახლოებით 80% იმ
კვებიდან, რომელსაც უნდა იღებდეს, არ იღებს, რაც აუარესებს მის ჯანმრთელობის მდგომარეობას. ასევე დღეს, რა თქმა უნდა, მედია მიკითხა მისი საზღვარგარეთ მკურნალობასთან დაკავშირებით, არის რა ამის საჭიროება, როგორც გამარტებებს აკეთებდნენ დღეს კონსილიუმის წევრი ექიმები, რიგი საკითხებია შესასწავლი, ვიდრე ეს გადაწყვეტილება იქნება მისაღები, უნდა მოიძიონ ის პროფილის ექიმები, რომლებიც არ იციან ზუსტად არსებობენ თუ არა საქართველოში, რომლებმაც მიხეილ სააკაშვილს უნდა მიაწოდონ ის რეაბილიტაციის კურსი, რომელიც მას დღეს აუცილებლად სჭირდება. ასევე ისინი გამოეხმაურნენ გორიდან რუსთავში გადაყვანის საკითხსაც, ამბობენ, რომ დღეს დაუშვებელია მიხეილ სააკაშვილის ზედაპირება. ჯამის კი ნახს ცოტა ასე ვთქვათ უარყოფითი დამოკიდებულება. ეს შეიძლება გამოწვეული იყოს მისი ზოგადი მდგომარეობიდან, ასევე იმისგან, რასაც პოლიფარმაცია ქვიან, ძალიან ბევრ პრეპარატს იღებს, რომლის დიდი ნაწილი ჩვენ, როგორც ჩვენმა კოლეგებმა აღნიშნეს, დიდი ალბათობით რეკომენდირებულია გაჩერდეს, უბრალოდ საჭირო არ არის ამის მიცემა. ფსიქოტროპულების კორექციაც არის აუცილებელი, იმიტომ ძნელია გამოხატო ეს ფსიქოტროპულის შედეგი არა მდგომარეობაში, თუ მისი ბაზისური ფსიქოლოგიური მდგომარეობა. თუმცა ერთიც არა, რომ ერთი ჯგუფის ოპრეპარატს არ უნდა იღებდეს მაცო მდგომარეობაში პაციენტი, ან ფაქტიოდ 4-5 წელს კი იყო თავის დროზე ფსიქოტროპულ პრეპარატზე არის. ამას გადასახედი აუცილებლად. ამ ტიპის პაციენტ ჭირდება კომპლექსური მიდგომა. ანუ ამ ფსიქოთერაპევტი, ტრავმული ფსიქოლოგი, რასაც ქვია, სხვადასხვა ჩარევებით, რომელიც სპეციალისტი მე არ ვიცოდი და ალბათობა მაინა უთხო საქართველოში არის. და შესაძლოა ისინი მოვიდნენ, ჩაერთონ ამ პროცესში, შეაფასონ პაციენტებს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ფსიქოთერაპევტების ჩართულობა, ვინაიდან ეს კომპონენტი მკურნალობის არის აბსოლუტურად გამორიცხული და ეს, რა თქმა უნდა, რაც უფრო გახანგრძლივდება ამ მკურნალობის დაწყება, მით უფრო გაუარესდება მისი ნევროლოგიური სტატუსი. ეს პოსტტრავმული სტრესული აშლილობა თუ არ არის ადეკვატურად ნამკურნალები, ეს შეიძლება უფრო გააღრმავოს ამან დეპრესია და შეცვალოს საერთოდ ადამიანის ფსიქონევროლოგიური სტატუსი, რაც მე ხო ყველაზე ცუდ სცენარს გიწევთ, რაც შეიძლება მიიღოს ადამიანის რუ დეგრადაციამდე. სამედიცინო დაწესებულებიდან უკან თქვათ გადაყვანა ეს რუსთავში თუ სად იქნება, არ ვიცი. ამ დღევანდელი გადმოსახედიდან, რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად მიუღებელია, ეს უკვე ჩემი პირადი აზრი არის ამაზე. მესამე პრეზიდენტის მიმართ არაადამიანური მოპყრობასთან დაკავშირებით გამოძიებას აწარმოებს საქართველოს სახელმწიფო ინსპექტორის დამოუკიდებელი ინსპექტორის სამსახური, სადაც გამოკითხვაზე ხვალ არის დაბარებული ერთ-ერთი ექიმი, გიორგი გეგელია, გრიგოლია ის აპირებს, რომ მივიდეს და უპასუხოს გამოძიებლების კითხვას. დღეს მან თქვა, რომ ის, რაც ხდებოდა გადაყვანის დროს, ფაქტობრივად არ შეესაბამებოდა მოპყრობისთვის საჭირო ნორმებს.